Порой возникает сомнение. Быть может, иные правители ошибочно связывают величие своего государства с его величиной. Как же иначе объяснить неоправданный захват территорий, которые впоследствии только умножают проблемы страны, не принося ей никакой пользы? Не говоря уже о вечном чувстве вины за бессмысленные жертвы оккупации. Неделя о войне на канале ПИК. Фильм Олеко Габунья. Оккупация. Separatistების მიერ თამარაშენის და სხვა სოფლების დაბომბაზე საპასუხოდ ჩვენ გავხსენით ცეცხლი და გადავედით შეტევაზე. ამ ეტაპისთვის მიტანილი იქნა შეტევა ხეობაზე ყოლონიცხიდან, რომელიც შემოვიდა რუსეთის ფედერაციიდან. განხორციელდა დაბომბვა საქართველოს ტერიტორიის რუსეთის ფედერაციის მხრიდან. დაიბომბა დასახლებული პუნქტები, მშვიდობიანი ობიექტები. და ეს სხვა არაფერია თუ არა კლასიკური საერთაშორისო აგრესია. მე მინდა მიმართო რუსეთის ფედერაციას. დაუყოვნებლივ შეწყვიტოს საქართველოს მშვიდობიანი ქალაქების დაბომბვა. საქართველო არ ყოფილა ინიციატორი ამ კონფრონტაციის, მაგრამ საქართველო თავის ტერიტორიას არ დათმობს, საქართველო თავის თავისუფლებაზე უარს არ იტყვის. მე მინდა მიმართო მსოფლიოს საზოგადოებას. მე მინდა გავაცხადო მთელი მსოფლიოს დასაგონად. საქართველოს წინააღმდეგ ხორციელდება ფართომასშტაბიანი სამხედრო აგრესია. მე ვაცხადებ საყოველთაო მობილიზაციას საქართველოში. ყველანი დავირასმოთ.
მზადებია ეს, რა ხდება? It's intensifying and becoming more brutal. The war between Russia and Georgia spills out of South Ossetia. Tension in Tbilisi as the fighting spreads. People in Georgia's capital fear Russian troops could surround the city. Al Jazeera live from Washington. Russia confirms its forces are advancing from the other breakaway region of Abkhazia. The Georgian government has released a statement saying it's, quote, urgently seeking international intervention to prevent the fall of Georgia. US President Bush is demanding Russia reverse course, and French President Nicolas Sarkozy continues his peace mission in the region. ეს ცენტრობა შეიძლებოდა ჩვენი ისი არა ვარ თვითონ რომ არავინ არ აყავდეს იქ. იქითაც ვკივა, აქეთაც ვკივა. ზოგს დედა ყავს, ზოგს მამა ყავს, მაგრამ იმუშავა კარგად რუსეთმა სამუდამო მტერი გაგვიჭინა ჩვენ მიწაწყვეტს. ბატონჯავა რომ გიქრა ბატონჯავა შეფასება პოლიტიკური I had today Foreign Minister Kushner on behalf of President Sarkozy, and I signed their plan of ending the hostilities. President Sarkozy is coming here tomorrow and going to Moscow. European Union is having emergency meetings and talks. There are several European presidents and heads of governments planning visit here. There are a number of European foreign ministers. But as we speak, and as negotiations are going on between Georgia and Russia with European mediation, there is an extensive battle going on in proximity of the town of Gori to open the way for Russian tanks to the capital, Tbilisi. Mr. President, there is only 1 hour to drive from there.
Do you have a clear defense plan or plan of surrender? We have no plan of surrender. თავარი რაც პრეზიდენტმა მოითხოვა ყველა სახელმწიფო სტრუქტურისგან, ეს არის ორგანიზებულობა, კოორდინირებულობა და ერთიანობა პირველ რიგში. ჩვენ გავაკეთეთ საოპერაციო ანალიზი და სიტუაცია არის უკიდურესად რთული. მათ მოახერხეს დღესაღამოს დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს გათიშვა. დამთავრებულია რა. ისინი აცხადებდნენ, რომ მათი ამოცანა არის საქართველოს მთავრობის შეცვლა. დღეს რუსეთი თვლის, რომ მას ერჩის ძალა იმისათვის, რომ მორჩა. საბჭოთა კავშირი და მისი იმპერიული სივრცე აღადგინოს. და საქართველო არ მორჩეული იქნა ბევრი მიზეზების გამო თავარ დარტყმის ობიექტად. არ ვიცი რაშია საქმე. გამძინვარებული დათვის წინაშე რომ გამოგეკიდება და დადგები ესე რა უნდა გააკეთო. აქვს აზრი იქ ბრძოლას და რამეს არ ვიცი. არი ბრძოლო გადაგივლის, იბრძოლო გადმოგივლის. თუ მარტო ის უნდა რუსეთს რომ საქართველო არ არსებობდეს, მაშინ არსებობდეს და უნდა იყოს რუსის. ფერი მაგრამ რა ვიცი. რა ისა გაქვს მოსკოვიდან? შენ როგორ გორია რამდენ ხანში მოახდინე ამ ეს ამათ რა ბრძანება აქვს თორემ რუსებს და უკვე გესროლეს რა გესროლეს უკვე აჯეროს როლი მაგრამ რა იარაღი მოიტანეს ეთყობა ჩაოლები თავის სტილით უპარტყორცებს დაწყო ხო ვის ერჩიან აგრესიულები არიან რუსები ხო ხო მაგრამ აქ თუ გადმოდიან აქეთ ახალგორში რამდენი Алло. ეკა უნდა აუხსნათ რა იმას რა ქვია დიპლომატებს რომ ცეცხლის შეწყვეტის საფრთხე არის უბრალოდ რომ ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულების და ღოვის საფრთხე ახალგორში ჩვენ პოზიციებზე აპირებენ შეტევას ეხა კიდე აუხსენე რომ ბრძანება მიუღეს რომ დაწყონ ჩვენებს კიდე დაუბრუნდეს კაი ავიაცია მოდიმა ახალგორში ახალგორზე თუ წამოიწვიონ საფრთხე არის თბილისზე წამოსვლისას
ხო. ხო. ხო, მაგრამ ნუ ეს არ არის საკმარისი რომ აქეთ შემოვიდე. ხო. ხო, მაგას ვიზახი დედაქალაქის შემოტევისთვის ეს არ ყოფილ. შორსა. 1 კილომეტრი საით ხარეს. და წინათ არ მოდი. წინვალი და ხოვებნებიან რომ ესროლეთ. და იქიდან ამდენი კაცი დაუმატეს მაგათ. რამდენი? ხო. რა გითხრას ამ დიპლომატებმა ახალგაზრდა? და შენ რას ფიქრობ, რომ მედვედევის ის რა არის ამაზე? არავინ არ იყო მერე ახლა რომ მოსული არ არის მაგრამ არ უნდა ცხრა ადამიანი დაიღვა აი პატარა მონაკვეთში 9 ადამიანი ზუსტად ვერაფერი ვერ იპოვეთ ნაწილა აი ეს აი ხა დღეს ამოვიღეთ აღარ თავი ჩას აღარ ფეხი ჩას აღარ სკრავი ჩას რა ვიცი რა ყრიე ხაზია რა სუპერა სკინოლენ წამოსულები ვართ იმ დროიდან ამავიდა სუპერა ერთად ვიყავით და სუპერას ბოდიში სუპერას დეტეკვეთი რა ერთიანად რა იყო რა მოხდა ჩაწყობის საქმე იყო ეს აზიარება სუპერას ვისაც ხინანს გამოიცა ერთად ვიყავით იქითა ბოლოს ახანიაშვილი ვიქტორა პაპა ეგეთ დაიღუპა მაგი ოჯახი წამოწყდა იქ კუთხეში აი ბოლოს ეკა ესა იქი შეიმოყარა ცხოვრო მაგრამ მე ვცხოვრე ესეთ თამარშენი იყო გოგაშვილი მაღლა სუჩენი იყო სუდაგუბეს არავინ არ იყოს ხარი სუჩენი ხეობის ხალხი ვიყავ თუ რუსეთი არ შეგვეშვა ჩვენა ოსებსა და ქართველებს არ გვინდა არავის შუამავალი ჩვენ თვითონ მაინც ქორწილდებიან მაინც თხოვდებიან ერთმანეთს საერთოდ შეგვეშვას ეს რუსეთებს ჩვენ მოვulit ოს და ქართველი ერთმანეთს და
რას უშავებდი? აი მეზობლობის მეცა. არ ვიცი, ჯერ კიდე რა მოგველის? არ ვიცით. ეს შემოგვიტყვეს შეიძლება ისევა და კიდე შეიძლება დაგწყო. არ ვიცი. ჯარი გაგამგაღავთ. შემშილებს მეაქან არ გავაჩენ. სოფლები ისე სამი წლის ბავშვი ხალხშვილის 3 წლის ეს. ბაბო, დავიზიტოთ მეიქო და აღარ გავიღვიძოთ. რა თქმა ესეთი ცხოვრება. 3 წლის ბავშვი რომ ამას ამოწყდეს ის პუტინი ჩვენი ცოდნა. ის ამოწყდეს. სურეალისტური. ეს ხო ქვეყანას შეტევაა და რა ტერიტორიებზე. საერთაშორისო სისტემა მნერად ფლოქს არის, ახლა რო ვეღარ გაიგებ. The ceasefire is in place, but the crisis is far from over. Thousands of Russian troops are still deep in Georgian territory. Much of Georgia proper is now under Russian control. Welcome to BBC World News. The French President Nicolas Sarkozy is in Georgia's capital Tbilisi for talks with the President Mikhail Saakashvili. He earlier visited Moscow. L'opération qui a été menée par le contingent renforcé de maintien de paix a fini car nous avons atteint les objectifs que nous nous sommes fixés. L'agresseur a été puni et ses forces armées ont été désorganisées. Nous avons défendu les intérêts des forces de maintien de paix russes ainsi que des citoyens russes qui résident en Ossétie du Sud. Russian President Dmitry Medvedev called Georgian president a political corpse. The continuing Russian occupation of parts of Georgia sparked outrage amongst the Georgian population and in the West. The Georgian President Mikhail Saakashvili has welcomed a peace deal brokered by French President Nicolas Sarkozy to end hostilities in the Caucasus. L'Europe ne peut pas être passive. L'Europe doit exprimer une volonté politique. C'est ce qu'elle fait en ce moment. Nous avions débattu avec le président Medvedev et le Premier ministre Vladimir Poutine. Le retrait des forces militaires russes sur les lignes antérieures, c'est une décision. Absolument. L'intégrité territoriale de la Géorgie me semble d'ailleurs garantie par l'esprit de ce texte. Merci.
Secretary of State, do you think there's a new Cold War? You talked about 1968 today. No, the Cold War is over, and it's very important for Russia to understand that. Russia may not have bargained on the reaction that's coming from Western countries and from Eastern European countries who are very critical of what they have done. The U.S. Secretary of State Condoleezza Rice and the other members of NATO sending the message that it will not be business as usual. Georgia has been attacked. Russian forces need to leave Georgia at once. France has brokered a 6-part ceasefire accord that will achieve that result if it is indeed honored. This is the understanding that I had with President Sarkozy yesterday. We support Georgia's sovereignty, we support its independence, we support its territorial integrity, we support its democracy and its democratically elected government. That is America's position, and in my discussions with my European colleagues, it is the position of the Europeans as well. The Russian attack on Georgia will have profound implications for Russia's relations with its neighbors, and to stabilize the situation in Georgia, we need international observers on the scene fast. Назад. Стой. Назад. Alors que l'on parle d'une crise diplomatique Est-Ouest, la plus grave depuis la fin de la guerre froide, l'Union européenne va de nouveau tenter de défendre la cause géorgienne. Elle tiendra lundi un sommet extraordinaire. Hello, good to see you. Minister, nice to see you. I just spoke to President Sarkozy. He had a conversation with President Medvedev, and again, he urged Russian withdrawal from Georgia. I cannot underline strong enough how important it is that Russia fulfills its obligation. I believe on the basis of the conversation between President Sarkozy and President Medvedev that the Russian president has made his third commitment to the withdrawal of troops. There were commitments before the European Council, there were commitments to 12 noon yesterday, and there were further commitments today in the telephone conversation with President Sarkozy. And with every commitment and every failure to live up to the commitment, international pressure will grow. Russian troops are pulling back, not out. The Russian General Staff made that clear just a short while ago. Why would Russia not withdraw, as was discussed for this ceasefire? You know, it's a linguistic problem, I guess. Complete withdrawal. It sounds like when we withdraw our forces from East Germany. We are pulling out from the territory of Georgia back to the territory of South Ossetia. But South Ossetia is Georgia. Yes, South Ossetia is Georgia. So Russian troops will remain on Georgian soil, will they not? So is that not a breach of the ceasefire? Russian peacekeepers will remain in South Ossetia, that's for sure. How long? We've been there for 15 years. How long it will take us to stay more? I don't know.
infantry, hundreds of tanks. And one other thing we have to stress, and the Georgians are probably particularly worried about, those American reports that SS-21 missiles, which are short-range missiles, went into South Ossetia. That's extremely worrying for the Georgians, of course, because that could possibly be in range of Tbilisi. არის ჩვენ თბილისს დავიწყოთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ეს იქნება სხვა თამაშებში. ჩვენ არჩევანი გვაქვს, ხდებით ჩევით თუ არა ცივილიზებული ევროპული ქვეყანა, თანამედროვე ევროპული ინფრასტრუქტურით თუ ხდებით ჩქარა ტერიტორია რაღაც სახის ჩეჩნეთის ხოლმე. ახლა ვზივართ ამ შენობაში SS-27 რაკეტა არის დამიზნებული ამასე. მაგრამ მე ვფიქრობ, ამ შენობის აფეთქებაზე მეტად მათ შედებათ თბილისის აღწევას. ამ წუთას რეალური საფრთხე არის, ეხლა ვლაპარაკობთ, რომ რეალურად შემოგვიყვანონ უკან თბილისში. და რეალური საფრთხე არის, რომ რეალურად დაიბრუნოთ მთელი საქართველო. ეს მე ვთვლი, რომ 50-50-ზე შანსი არის. რაღაც შანსი არის, როგორც შენ ამბობ. მცირე, მაგრამ შანსი არის და დარჩება ბოლომდე. უკვე რატო უნდა გააკეთოს ეს? მათი ნელი ლოგინა გამომდინარე სულად გავგებარი. შემიძლია ნივთობი გააკეთოს, რომ უბრალოდ ეს სრულიად საბოლოო კატასტროფული იქნება და აუხსნელი საერთოდ გადასტოს და დაესწრება დიაგნოზი, რომ ის სტალინის ზუსტად ასე ვფიქრობ, რომ პირდაპირ ინტერვენცია არის აუხსნელი ნაბიჯი, მაგრამ და ახლა შეიძლება უნდა მას რომ იყოს ყველაფერი სტალინის და ყველა დიქტატორი ერთად შენ რა იცი? მას იქნება ეს ამბიცია. მას აქვს ამბიცია ერთ-ერთი მანაცის რომ ძალით უნდა აიძულო რომ პატივი ქცენ. სხვანაირად პატივისცემის მეთოდი მან არის. ეს ძნელია, ამის იმპლემენტაცია ფიზიკურად ძნელია, ეს იქნება ძალიან დიდი სისხლის ყრა, ეს იქნება. მისი გამოცდილება არის, რომ ბრუტალობით ის აღწევს შედეგს. ჩეჩნები 100,000 ჩეჩენი მოკლა, კავკასია არ არის. ხადარკოვსკი ჯერ ჩასვლა და მე სახე დაუსერა წერი მიწერა ბიზნესმენებმა, მაგრამ ეგ ის რა ქვია დემოკრატია აწუხებდა და ჟურნალისტები მალიკოს გამარჯვეს და შეგვაჩი ხილი აღარა პრობლემა აღარა. თუ ეხლა რომელიმე ქვეყანას დაკლავს, ერთ-ერთ სხვა ქვეყანას მას ვერ აქვს. და მასამ როგორც ამბობენ, ეხლა მთელ სოფლიოს ეტყვის. ახალი სოფლიო წესრიგია. ეს არის ჩემი ზონა და პატივი ეს ჩემი ინტერესებს რა. და მას აქვს ეს მოლოდინი რომ ყველაფერი როგორც ადრე ისე მოხდება რა. რომ იტყვენ კი ბატონო და გაშიდნენ ადამიანები რომლებიც მაგას ეძახიან პერვერტაში. What is Russia's end game here? What is the purpose of all this? First and foremost, I think they have a geopolitical aim to stop Georgia from joining the NATO military alliance. I mean, Georgia, along with Ukraine and other former Soviet states, are the next tier in line for NATO membership. One of the best ways of making sure that doesn't happen is by promoting instability. One of the end games that Russia may have is to actually annex this territory and make it part of Russia. The only chance that Georgia stands of surviving this is if it can get the international community on its side. The question is, will the United States, will the European Union put its relationship with Russia on the line in order to defend tiny Georgia in the Caucasus? That's very much an unanswered question.
ბედნიერებას, მშვიდობას, გამარჯვებას. ავალ ახალგაზრდას დავესწრო. მშვიდობიან ქვეყანაში გვეცხოვროს. საქართველოს უბრალო ახალგაზრდა. საკმაოდ მიდიოდა ჩემს. აი ჩემი მომავლის ისეთი ცხოვრება ყიდოს, რომ მართლა არანაირი ფიქრი და ჯავი არ აქვს. სულ ყველაფერი საუკეთესო, ბედნიერება, სიკეთე და მშვიდობა წევა. ნამდვილად, ყველა დაგლოცავთ მეწობლებო. ისეთი ყოფილი. ოჩო ჩვენი საქართველოს მართლა ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს უღრუბლოდ სისხლი შეწყო. საერთოდ ოპოზიცია მომეთ თეისაკრე გაზონის გამრობის მე გავდაგეს სხვადასხვა და ვიცი როგორ უნდა შევსრულოს ჩემი პასუხი სიარებს ყველაზე ყველა სოფად ეს არის შემოწმებული და უცნობის განს ბავშვებს და ახალგაზრდებს უნდა ვიცი ოქროს განათლების ინსტიტუტში შესაძლოა განათლების ყველაზე მოსია სიარებს და ჩემი გიმერაც უნდა ჭერა მოდემური იქნება ბავშვები თუ რაღაცები და თქვა რომ დავიწყეთ და ეხლა ვაგრძელებთ ხო ესე ხო რაღაც მომავალი, მაგრამ ნუ რაღაცები იყო და მე გავთ. კაკეთა ყველაფერი ქართული სახელმწიფოს გასწია თერი დემოკრატიის სოფლიო კერძებიც ჩვენ შევეცდით დამოკიდე. ჩვენს დაჩოქის სახელმწიფოზე და გაზრდილი საქართველოს მე იყო შეკრული სამალი კონსულტაცია ეს ადის ზემოთ მუსიკას. ჩემი მიზანი არის ძლიერი და წელში გამოწვევს ერთიანი გახარების საკითხი. ჩემი მიზანი საქართველოს გაჭირვების გარეთ საქართველოს მუშაობების ჩემს ხოვებს მე თქვენ ეს გამოჭრები ხომ საქართველოს ეს როგორ ვკითხავთ რომ ეს ექსპრესი მაინც უნდა ვკითხავ და თავს ვწერდი მე просто პაუზებს დავაკეთებ როგორ ახლა ცეცეთი აუდიტორია რომელიც ასე არ გაიქცევა რამე საქართველოს მოკლედ დროს პერიოდული შემოთვლის ახალგაზრდების კრავს ეს მარტივი ინტეგრაცია გუშინ მოსწოდა ფილოსოფია არა მასკი ტესტი არ არის მარტივი სკე Very warm welcome on Sports Main Camp. Top story this hour in Georgia as pro-Western President Mikhail Saakashvili is expected to win the elections that are currently underway in Georgia. He called the poll essentially a vote in confidence back in November after a crackdown on anti-government protests. Capital TVC from Robert Parsons. This is a particularly tough election. Been a lot of accusations and counter-accusations made both ways. And I think most people feel this is an election that they really have to take part in. It's probably the most important election that Georgia has had since independence in 1991. But is it right to say that the whole election is just an attempt to restore Saakashvili's democratic credentials? Well, it is partly an attempt to restore Georgia's democratic credentials, because after the events of November last year, there was a lot of criticism directed at the Georgian government. In response to that, Mikhail Saakashvili called an early election, in which he said he wanted to prove that he still had the support and a mandate from the Georgian people to carry on. It's still pretty much in the balance. I think it would be unfair to say that this is a foregone conclusion by any means, although the final opinion polls just before the elections do suggest that Saakashvili will probably creep through in the first round with something in the region of 52%. Alors cette fois, Mikhail Saakashvili a de la concurrence. L'opposition a-t-elle une chance de l'emporter? L'opposition ne semble pas pour autant en mesure de l'emporter, peut-être en grande partie à cause de la campagne de l'opposition qui n'a pas été très efficace. Elle a été avant tout négative. Ils se sont consacrés à critiquer Mikhail Saakashvili sans présenter de véritables alternatives. Aujourd'hui, il menace une fois de plus d'organiser des manifestations, alors que l'enjeu principal de ce scrutin pour Mikhail Saakashvili, c'est justement d'avoir une élection la plus libre et la plus démocratique possible pour convaincre les Géorgiens et ses partenaires occidentaux qu'il est le démocrate qu'il prétend être. Notre envoyé spécial, Romain Gauguelin,
Un petit détour par Hollywood, pas de paillettes pour les cérémonies des Golden Globes. Les acteurs ont décidé de boycotter l'événement. Ils sont solidaires des scénaristes en vrai. Господин Гадишладзе, если вы станете президентом, какие будут ваши отношения к России? По отношению с Россией я буду очень корректен. Ils ont 80% de la population contre eux. La société s'en est remise à Saakashvili en disant voilà, il est arrivé le grand apôtre de la démocratie, puis il n'y a qu'à le laisser faire, tout ira bien. Simplement, je ne crois pas qu'on démocratise un pays sans sa société. Et on lui a dit mets-toi de côté et regarde ce qu'on fait, comme on le fait bien et comme on est les meilleurs à le faire. Ben, ça ne marche pas comme ça. Vous pensez qu'on est à un tournant peut-être dangereux pour la jeune démocratie en Géorgie? Moi, je crois que c'est le contraire. On n'a jamais vu une mobilisation de ce niveau pour aller aux élections. Il y a maintenant le sentiment que c'est sa propre affaire et on ne peut pas s'en remettre aux autres. Donc je crois que tout ça, finalement, et paradoxalement, ça va consolider la démocratie géorgienne. On peut appeler ça le rêve européen de la Géorgie? Oui, je pense que c'est un peu plus qu'un rêve. C'est sans doute l'endroit de l'espace post-soviétique où c'est le plus possible que ce rêve devienne une réalité, qu'on a passé une étape de plus de cette sortie très très difficile du communisme, du post-communisme et de... Est-ce que vous êtes en train de dire que Mikhail Saakashvili s'est réveillé et qu'il... Ah non, pas du tout. Qu'il a viré à la folie du pouvoir, que ça se voit de plus en plus tous les jours. იმიტომაც ხდება ეს ამბები. ვაგატების გაგროვდა დაიჭირეს ხო. დაჭერები მიდის მოშნას. სერიოზულად იჭერენ.
ხალხი დაუპირისპირდა პრეზიდენტს ანტიდემოკრატიული ნაბიჯების გამო. და ანტიქართული ნაბიჯების გამო. ვისაც ვერ ხმას საპრეზიდენტო არჩევნებში და რატომ? პოლიტიკური ახალი წელი. რა განწყობებია ხელისუფლებაში და რა ოპოზიციაში? ვინ გახდება საქართველოს პრეზიდენტი? საპრეზიდენტო არჩევნები 2008. მე ვიქნები ხელისუფალი, რომელიც იქნება ხალხისაგან დაქირავებული და ანგარიშვალდებული მხოლოდ ხალხის წინაშე. როგორი უნდა იყოს პოლიტიკოსი თქვენი ხმა რომ მისცეთ? Geist. Antikristi apokalipsisi. ეს სააკაშვილის არჩევანი ცოტა ხნით გადაავადებს აპოკალიფსისს. ეს მაგარი საარჩევნო კამპანია იყო. ნატო არის მასონური ორგანიზაცია. ვინ არიან მასონები? Antikristi აუცილებლად მოვა. გაიგე ჩემზე მაინც აწერა. ანტიქრისტიმ გაზარდა ელექტროენერგიის გადასახადი. არის 7 ანტიქრისტი. კონკურენტი. ეს მიხეილ სააკაშვილის ხელახალი არჩევა არ წარმოადგენს იმის სიტუაციიდან საბოლოოდ გამოსავალს. მაგრამ ნუ აირჩიოთ, მაგრამ მე მაინც ცუდად წავარს. Is this election a choice between stability or chaos for Georgia? No, I think it's election between continuation of the reforms and reversal of the reforms we implemented. Andrew Osborne from the Wall Street Journal. How badly, nonetheless, do you feel that your image was damaged, and do you feel that you have some work to do to repair that damage? I believe we were right. I believe that Georgia is a wonderful success case. It's indeed not only a beacon of democracy, but a beacon of economic success. Country that was behind Nigeria in terms of corruption is now number 18 in the world, according to the EBRD. And that's the difference. You are coming to a country that had no street lights 3 years ago, that had horrible street crime, that had, that was a failed state from all points of view and with zero trust in the institutions. And within 3 years, there was a miraculous transformation. And, good news, don't stretch. Many of your allies, excuse me. With a lot of popular support. And when you ask people in the street or just about at any walk of life, a lot of people are saying that they were actually disgusted with what happened in November and they felt you had lost touch. No, wait a minute. And we've done tremendous reforms. We fired 50,000 policemen. Do you think those families of 50,000 policemen would not say they're disgusted by me? Of course they are disgusted by me. Should I have not done it? Of course I should have done it. If I win these elections, this will be vindication for the reforms, even with the people you are talking about. Yes, it's about us alienating some part of post-Soviet elite. It's about us alienating people who suffered because of reforms, but there was no other way to make this country without those reforms. That's my answer to that question. If you win the elections, we will change your foreign policy toward Russia. The last thing we want in the world is to have a better relation with Russia. We are not suicidal. We are not crazy in any way. We never really understood what Russian interest in Georgia was. I mean, I'm talking about concrete interest, not about instincts. But remember, Georgia is under embargo for 1.5 years. We've been bombed a couple of times. We've seen arms influx into the region. We've seen passportization, which is against any international rule. Mr. Saakashvili, you are talking about Abkhazia and Southern Ossetia. Yeah.
этот вопрос касается Косово. Косово объявляет независимость. И после этого вероятно, что Россия признает независимость Южной Осетии и Абхазии. Какая ваша реакция на это? Frankly, I don't think anybody is as crazy in Moscow to go for it because it would destabilize not only this region, but it would destabilize security in Europe. But there is a risk. We know that there is a risk, and I mean, I really hope it won't happen. ჩვენი ოჯახების ციგარების დასაძა პესიმიზმით და უპერსპექტივების გაცეთ ჩამქრალი თვალები საქართველოში არასდროს არ უნდა დავინახოთ. გამთავრდა. ასეთ თვალები საქართველოში აღარ იქნება, მაშინ როცა ხალხი დასაქმდება და უშუალოდ წელში გათხარ. Quando საქართველოს უყურებ საქართველოს მოუწოდ ყველას არ დარჩენ საქართველოს და გააკეთოს სწორი არჩევანი. ოპოზიციამ ხო იცი რა დამარცხა? შადრევან პირველი. Efteră საქართველოს ცენტრულ გაკეთდა ერთ ხუთაში შადრა. ჯობია შადრევან პირველი გეკეთოს და კალიკულანი რო. ფაშიზმი ნახიან ხო? ეს არის ყველაზე მსუბუქი ტერმინი, რაც მათ შეიძლება გავუნა. ხო სალანძღავი სიტყვების მარაგი ამოეწურათ და ამიტომ ფაშისტი ბოლო იყო რაც სისხლის მელინკულელი კაცი ჭამია ყველაფერი უკვე მიწოდეს. ეხლა გარჩა ფაშისტი. არ მოწორ და გამთარდა ამას არ მოწორ. Restauracიაში ক্লিন চলে ვერ მოიცალე საარჩევნო კამპანიის გამო დროს ამის კარგად განათებისთვის შემდეგ ახალ წელს უნდა გავანათოთ სულ ძალამაზად და ვაფშე მთელი წელი უნდა იყოს განათებული ესპანეთს და მთელი რიგი ძალამაზად რუსთავი განათებული პარიზზე უკეთესად მაგრამ აქაურობა შეიძლება განათება ძალამაზად სიგარების გარეშე. ხვალ უნდა დავამტკიცო საქართველოს კონსტიტუციის წესს ვერავინ დაღავს, სადაც მის თავი განათლებული ქართველი ხალხი. ხვალ უნდა დავამტკიცო რომ ქვეყანაში ზინას. მოდიან დათო ჟურნალისტები. ხომ არა, შოუმე 20 წუთში შემოვალ მე. არა, 6 ზუსტად 6-ზე შემოვალ. დამკვირვებლები რას ამბობენ? რა უნდა ხარ? თავს. დამკვირვებლები. სამოიდან მოისმინე 1000 გვარი სიცოცხლე კლიშე. მე როჩ მე შეუდია დღეს ძალიან მე მეორე მხარეს გამოვიხარ ევროპელები ხო იქინა შეუდევენ იქით გადაიხემენ და მე ძალიან ჩვენში დადგებიან და იმის მაგერ რომ თვითონ მივიტანონ გაიგონ აზრი თვითონ ჩაუჯდნენ და თვითონ მიხვდნენ რა ხდება. უნდა ორ ხაზს მოусმენ და შუა პოზიცია დაიკავონ და ეს არის ყველაზე უფრო დიდი დეკადენსი რომელიც შეიძლება მოხდეს რა. და შენი პოზიცია გქონდეს. მეოთხე ნურცნუმერს თვალები გაახილეთ მიდით და დაელაპარაკეთ ყველას და თვითონ ნახეთ და თვითონ შეამოწმეთ და თვითონ გაერკვეთ რა გინდათ ხა. თუ შუაში დაიყო და შენ არ გამ ნერვიულობ. რას ნერვიულობ ყოველ გამოსვლის. გამოსაღობის წინას არ ნერვიულობ ჩაფლავდება სამარცხვინოთ. ადრენალინი. არჩენები არის ადრენალინის და სიცოცხლის გახანგრძლივების ყველაზე სწორი საშუალება.
what 60%? There was a story yesterday that you predicted you'd win by more than 60%. I never told you. You told Financial Times. I said both say that it's true. Okay, well they mistook your quote. I said both say that. They said the headline was I said our people are staying more. I said I don't believe it. I said some polls say 60, maybe not, maybe second, but why not? Remember the Bill Clinton rule. Talk about people, not polls. Chad, message box is over. That's it. მე ბევრი ქართველის თვალებში დავინახე გაძირობა, ბევრი თვალების ქართველის ოჯახში დავინახე უიმედობის და გასაჭირის სამწუხაროდ გადანეკრა და მე მინდა თქვა, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ აღარ იყოს სიგანი ბერხელას. მოხსნით, დიდ არჩევანს ვაკეთებთ. იშვიათად გარა რომელი მერი ასეთი დიდი არჩევანის წინაშე. არჩევანი საქართველოს მომავალს და საქართველოს წარსულს შორის. The way we position Georgia is to have a financial and business hub. Georgia needs to be liberal democracy to attract all these people, and also needs to have a strong rule of law regime and safety. To position Georgia in a way like what Dubai is for the Middle East or what Singapore has been for Asia. What will be the agenda in your administration with regard to Europe, EU and NATO? Well, with NATO, I think we'll catch up because the political process went more smoothly than anybody expected, more or less. We'll be in much better shape to go back for April to NATO. Together with Ukraine, with strong US support, which we are getting. We stand fair chance of getting it. From Russia? We lost more than half of our traditional market in Russia. Hopefully they might lift embargo, but nothing is sure yet. I remember when we were here before, that was one of the big issues, politically. You know, they've not achieved the main result to basically break backbone of our economies. Now, hopefully they won't achieve their byproduct, the regime change tomorrow. And if they don't achieve it, then they really fail miserably. Mr. President, you've been very generous with your time. I know you have a lot of things to do about this last night, and we just wanted to... Congressman, so happy to see you. It's so good to see you again and to see the success you've had. I mean, just in the two years since I've been here, the changes are very dramatic. So thank you so much. It's so good to see you. Thank you. We wish you the best of luck. Thank you. All the best. We look forward to seeing you in Washington. Absolutely. Thank you for your kind words about Senator McCain when he was here. And you also have very good This is part of a anti-terrorism stuff? Yes. Thank you. Yes. Goodbye now. All right. Take care. Which circus that goes? Oh, Sunday. Sunday, როდისა? 6-ში? დარეკოს მე რა? არა, მაგაზე ჩაკჭა. თამაზე რო დარეკოს. დარეკოს კაი რო გიქცენ. მიხარი ფესტივალზე. შეერთებული შტატები, იაპონია, გერმანია, დიდი ბრიტანეთი, იტალია, საფრანგეთი და კანადა. რუსეთის პრეზიდენტს დილიდანვე მოუწოდებდნენ არ ეცნო სეპარატისტული რეჟიმების დამოუკიდებლობა და პატივი ეცა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის. Я подписал указы о признании Российской Федерации независимости Южной Осетии и независимости Абхазии.
Россия призывает другие государства последовать ее примеру. კოსოვოს შემდეგ ბოლო არაუდობდა იმას დასავლეთით რომ რუსები ამ დანებზე წავიდოდა ეს გაფრთხილება დასავლეთისთვისაც Priznание recognition, according to me, is resolved and closed, and we have already drafted agreements to provide them with military assistance. Le président russe pousse plus loin la provocation. Il ne considère plus Mikhail Saakashvili comme le président géorgien. Le président russe est prêt à un conflit avec l'Occident. Le Kremlin a certes mis en avant le précédent du Kosovo pour se justifier. ამათ ყველა გონიათ რომ რამე დამთავრდა, ამათვის ყველაფერი იწყება ზუსტად ახლა. და მაგასაც დავინახავთ ძალიან მალე. დაირეკნა რუსებს ყველა. აკეთე რაც უნდა, რა მოუტრიალდება თავში რუსებს. დავადი. შოდრიდან და დამატხეთში რა. ისი მე უნდა გქონდეს მე აღარ Medvedev today said he recognised it's an irrevocable decision. Their troops are going to remain, probably for quite a long time, and there's nothing that the Europeans can do about it. No, but the future of the relationship between the EU and between Russia is more important. Is that what President Sarkozy said to Tbilisi today to the Georgians? Sorry about South Ossetia and Abkhazia, but we value our relations with Russia so much. თვითონ ვიღაც იმედი გქონდა და გაგწირეს. Bonsoir. Comment ça va? Ça va bien, toi? Javier. The European delegation hope that today's peace deal will change the military reality on the ground. It's a situation where Russian troops remain deep within Georgian territory. Russia says it will withdraw its forces from Georgia proper on condition the EU deploys 200 monitors. Despite this progress, a key issue loomed large, the territorial integrity of Georgia. Nous avons condamné, je l'ai dit à Moscou il y a quelques heures, la reconnaissance unilatérale de l'indépendance de l'Abkhazie et de l'Ossétie du Sud, qui sont des territoires géorgiens. Aucun pays n'a le droit de remodeler seul les frontières d'un voisin membre de l'ONU. Et donc, Monsieur le Président Saakashvili, il n'y a pas d'ambiguïté. Il y a un désaccord entre l'Union européenne et les Russes sur ce sujet. C'est important, ce qui se passe ici, parce que cela met en cause les principes qui ont présidé à la naissance de l'Union européenne. Mais ce que nous avons voulu éviter, c'est aussi la renaissance de la guerre froide. L'accord de cessez-le-feu de 6 points, négocié par le président Sarkozy et signé par les deux parties des conflits, doivent être appliqués. Pas seulement en esprit, mais aussi en lettres. Not so-called Georgia proper. There is no such thing as Georgia proper. Georgia proper is Abkhazia and South Ossetia. It's a very small country. Nous avons négocié au nom de l'Union européenne. Les observateurs internationaux pourront pénétrer à l'intérieur de l'Ossétie de l'Abkhazie, ce qui est la meilleure garantie sur toutes les questions de nettoyage ethnique. Et deuxièmement, le 15 octobre, il ne doit plus y avoir un seul soldat russe qui soit sur des positions qui n'étaient pas celles où il se trouvait avant le 7 août. Soit c'est fait, soit ce n'est pas fait. Et alors, 5 jours plus tard, l'Europe en tirera les conséquences. Les menaces de sanctions font d'ailleurs sourire les dirigeants russes qui les jugent plus préjudiciables à l'Union européenne qu'à leur pays. L'Europe est dépendante énergétiquement de la Russie et ne peut se priver de son approvisionnement en gaz et en pétrole.
Il y a des trucs verts et c'est ça? C'est des tentes. Pour toi, c'est le camp en bas, là? Ouais, bien sûr, tu vois pas. Hein? Ce sont des tentes. Donc ils sont vraiment tout près, quoi. Andrew? Il faudrait qu'il vienne avec ses jumelles. Et juste devant le camp, là, il y a une espèce de monticule de terre, il y a un blindé, là. Ouais, tu vois. Où ça? Juste devant le camp, là. Tu peux filmer avec le... Ouais, c'est fait, mais le zoom déforme l'image. Il y a un char enterré, là. Je peux rien faire. Ouais, il y a des merlons devant, ouais. Tous les tas de sable, ce serait des juste devant le camp, le tas de terre, ouais, le tas de cailloux qu'il y a, là, il y a un tank derrière. Ouais. J'arrive à tout caler, ça marche pas ce truc-là. Donc a priori, c'est vraiment le camp. On confirmera le renseignement plus tard. Be careful when we go to see the checkpoint because it's better to wait in the car. It's a checkpoint. This is the Georgian checkpoint where two explosions were. In this place, two explosions? So we go there, have a look from the car. Prenez, okay? Everyone? Hein? Tu leur dis que... Вы наблюдатели движения из русской армии, потому что последний раз мы видели антенна на этот холм туда. Да? Ихняя база видно, когда свет горит. Ночью. Ну, под утром даже. Отсюда видно. Прямо. What's about yesterday evening about shooting? About checkpoint O7 pour pas s'exposer face aux O7. Donc. У вас проблем с этим checkpoint? To report.
Quelle est la maison? Elle est où la maison qui a reçu des... Et ici, ils sont venus là, ils ont tiré comme ça. Et il a vu personne? C'était là-bas, donc il était chez lui. Il a entendu que ça avait tiré, mais après... Personne n'a rien vu? Est-ce qu'il y a d'autres gens qui ont vu? Je sais pas. Le chemin, il va où, là? La route est là. La дорога est toute là. Est-ce qu'il a vu des... Est-ce qu'il a vu des Russes, des Russes, des chars, des Russes? Est-ce qu'il les voit, les Russes? Au bout, là-bas. Est-ce qu'il les voit? Вы видите русский? Нет, как это все успокоится, после того я никого не вижу. Я с этими не русский. А то значит, кто был, даже об этом не знаю. Ils sont où, les Russes? Ils sont loin d'ici? Русская армия далеко из... Il va montrer quelque chose, on ira après le voir. On va aller voir après, on ira après. Ouais. Camp? The camp? Yeah, you see? A priori, c'est des bus russes. Hein, you see? C'est un camp russe, tu vois, non? En face, tu vois le truc vert? C'est un camp, il y a des soldats, on les voit très bien à la jumelle. Они пришли, когда тут конфликт, русские пришли, остались, не уходили. Нет. Regarde bien à la jumelle, tu les vois... Je vois bien 2 points sur le mur, mais... Là, en face de toi, là, il y a la cheminée. À gauche, tu as un truc vert. C'est un camp russe. Il y a des snipers. Hein. Il y a un sniper face à nous. Tiens, regarde. Si. Ben, le gars, il observe. Hein. Il voit qu'on est... Il n'y a pas de problème. Hein. У них как граница, так сделали. Тракторами все сравнили. Это наша территория. Ну, наши не могут туда идти. 500, hein? 500? 500 meters here. I co tam jest? Soldaty. Tanki są? No. Są tanki? Да, БМП. Много? Техника. No. Техником. Много техником? Там видно. Вот сейчас, если захотите, вот оттуда можно увидеть. Да? Ну, можно пойти и посмотреть. А helikopter? Как? Helikopter. Что такое? Самолет, helikopter? Вертолеты. Вертолет. Вертолеты у них тоже недалеко, вот там. Стоит? Ну. Вертолет? А сколько их есть? По-моему, две. А близко здесь. Где есть камп русский, да, там граница? Да. Граница и камп? Чи границу и ту камп? Сразу, где граница, там есть, даже чуть на эту сторону. Даже дом есть построенный. Ну, они сравнили все. Все? Угу. А вы там ходили? Ходили там? Да. Да? У нас сады Вы говорите, вы говорили с солдатами русскими? Сейчас? Сейчас. Нет, сейчас нет. Кто подпустит? Стрелять. А боятся? Да, боятся. Потому что нету гарантий, там осети не придут, возьмут. Арестуют. Русские там тоже, кто знает, а вдруг постреляют. А вы увидели, что осети не приходит, ваши кукурузу, зерно забирает? Зерно они сожгли. Зажгли? Сожгли, да, сожгли. А по этим садам они ходили. Они ходили? Да, ходили, собирали. Когда? Вот сейчас. Τώρα με τα ύπρα που είναι προλάβει, μα είναι ένα καθαμόβητα. Δεν άρπρα θέμα. Არის პიზდატია. აბა. არ პრობანი თავსად გენი ახლა. What happened now in Georgia? We were here before the event. We are in a very, very dangerous time now. Dangerous time is largely due to this volatility of situation of today, when Europe is busy with economic crisis and French presidency will be over
by the end of the year. Americans have elections. There is a growing feeling in Europe that probably things are over and we can go back to business as usual with Russia. Russians are still there where they should not be. We know it. We can see it. Much more dangerous for security for the people. Because they're just 40 kilometers from Tbilisi. But we hope the European Union, that this European Union observer could enter in the zone. The purpose on the President Sarkozy when he proposed the 6 points. Absolutely. I think what is important that they have a mandate to go inside, and they should. Russians signed the document that they have to withdraw to status quo ante, meaning positions of August 7, and that's not in Akhalgori. Yes, of course. And today, we do not talk about separatism. Today, we do not talk about Russia being an honest broker. Today, we say Russia is a party of the conflict, and this conflict is not about Georgians and Ossetians. It's not about Georgians and Abkhaz. This conflict is between Georgia and Russia. Russia's peacekeepers should not be there. And my former colleague said once that what Russian peacekeepers are doing, they are trying to keep pieces of Russian empire. We need international organizations to pressure Russia on that. We need the constant EU presence and we need the constant EU pressure. We cannot do it alone. რუსეთის ცდილობს სამხედროები ეთნიკური ქართველებისგან დაცალოს ამ განცხადებას აკეთებს ეუთოს მოქმედი თავმჯდომარე. ის, რასაც რუსი ჯარისკაცები ჩადიან, საერთაშორისო ურთიერთობის არც ერთ ნორმას არ შეესაბამება. თემო გაიგე რა ხდება? ვერ გაიგე კაცო, ისი რაც მოხდა იქა? გაჩერდი ცოტა ხანი მომისმინე კაცო, რომ გარბი ხარ, მომისმინე, დაგვექცა ქვეყანა. აღიარეს ოსეთი, აფხაზეთი, სულ ყველაფერი არც ევროპა კავშირს უშვებენ, არ არის გეგონება საკუთარ ეზოში არის. ჩეჩნეთი რატო არ აღიარეს? ჩეჩნეთი რატო არ აღიარეს? არ ვიცი მე რატო არ აღიარეს. ცოტა აქვთ ეგეთი ჩეჩნეთი და მსგავსი რაღაცეები ფედერაციაში. არ ვიცი მე, არ ვიცი, დალი ხო წარმოგიდგენიან, მოვიდნენ, დაბომბეს, გაგვანადგურეს და კიდე მადლობლები უნდა ვიყოთ თურმე მშვიდობის მყოფელები არიან ეგენი. დალი ხო ნახე რაც გვიშვრები არის, მთელი გორი, ყველაფერი ააოხრეს მაგათმა და ჩვენ მაგათ კიდე კუდი უნდა უქნიოდა. ევროპა ვერაფერს ვერ აკეთებს. ლაპარაკობს მარტო და ლაპარაკობს. მარტო გვისმენენ შეშფოთებული, აღშფოთებული, მიტრიალდებიან ხელს და გვიკნევენ და წავლენ მერე. და თავიანთი თვალით ნახეს ყველაფერი კაცო და რა ვიცი რაღა უნდა კაცო, როგორ ჩეჩნეთი როგორ წერი გაანადგურეს და ისე საქართველოს ესე გააკეთეს მაგას. ხო, არ ვიცი. სანამ ტანკი არ მიუვა იქ, ეგენი ვერ გაიგებენ ვერაფერს. და სულ ყველაფერი ოსი რო დარჩება ოსეთში მერე მიხვდება. ხო. და მეტი აღარა ვარ ხალხი, ეს ქართველები ერთი ბეწო დავჭირთ, მეტი კი აღარა ვარ. And in the midst of all this, the Georgians feel themselves powerless because they understand perfectly well that the fate of their country is being decided beyond their borders. Yes, in a certain sense, the Europeans and the Americans are their friends and allies, but theirs is a very small country, and they understand that they could easily be sacrificed on the altar of great power politics. Don't forget just how badly the Europeans need Russian energy. Yeah, I've got a meeting with this guy from the International Crisis Group for Georgia. I'll give you a call back later, okay? A way out of this crisis for Georgia. This is the aim of this meeting. We are supposed to draft a way out, a solution after the Geneva talks. And the main problem in Geneva was how to involve the Abkhaz and the Osset. How can one engage them? But the role of international organization is very ambiguous. I mean, as far as Russia is concerned, they are a member of OSCE and UN. They can influence decisions. I mean, Russia being a part of the conflict should not have manipulative rights. And you cannot be manipulated, at least directly, by Russian officials. Yeah. So there is a certain responsibility on the part of Western democracy in Georgia when they push Georgia down the path to reform, when they
push Georgia towards the Rose Revolution. Yes. The more Georgia progresses along that path, the more it's likely to get on the Russians' nerves. I think that's inevitable. Exactly, yeah. There has to be a certain amount of responsibility. Would that be the position of the International Crisis Group as well, do you think? Yeah? Absolutely. People are still trying to figure out which are the best instruments to use with Russian officials. People forced population transfers from the Georgian villages north of Skinvale, where human rights workers have documented burning, looting, bulldozing in some cases of villages. What kind of damage this does to Russia's international standing. And even if it's accepted that what the Russian Federation did in entering Georgia itself in August is unacceptable, we have to be realistic about what we can do. And okay, so there's some. I mean, for Georgia, which is a small country, in this kind of battle, important to be together with other bigger guys or units. Because I mean, there is no illusion that Georgia alone can contradict Russia. I mean, that's nobody has illusion of that sort. ჩარების რაოდენობა გაზარდეს ევროპელების დასანახად. ხან ეძახიან რომ არ გაგვიზდია. ევროპელებმა იციან რომ გაზარდეს. და აბა ევროპა იტყვის თუ არა ეყოფა თუ არა გამბედაობა რა თქვას რომ არა ჩვენ ვიცით იმიტომ რომ დურბინები თულებენ ჩაიწერეს რომ გაზარდეს. ხო და საფრთხეს. არის ის თუ ევროპელებს ეყოფა და გამბედაობა რა თქვა რომ ნამდვილად გაიზარდა ნამდვილად საფრთხეს. თუ ამას ვერ იტყვიან გამოახედოთ. რატომაც თბილისიდან მთელი ეს გზა არის რაღაცა ბრუნულს რა რომ რუსეთის ჯარი დგას აქვე აგეთ ახალგაზრდა ჩაუვა რუსეთი რომ რუსეთმა თავს ყველაფრის გარდა დიდვა ქვეყანა პატარა ქვეყანას მოუხაზა რუსეთის შტაბ-ბინა რომ ძალიან მტკივნეულად გადაუდგეს ხელები აგეთი ეს არის ნოლფესია რომ მას ურჩევნია რომ ეხა მომთავროს ყველაფერი და თქვას რომ მოდი ეხა ახალ თავრობებთან ადმინისტრაციასთან ხელახლა მიქნებას აი ჩვენ გასაყაროში ვართ უკვე ილუზიებისთვის ძალიან ცოტა ადგილი და შემოვიდა ეს წუთი აქ და ხუთი. და 4 ახალგორ შემოვიდა, 1 აქეთ დაუყო. მთელი პერიმეტრი აიღეს რა. ეს პერიმეტრი დაიღეს.
Ai. Sada ხარ, კიდე ტელევიზია ლაპარაკეში. არა, სულ. მეც ვილაპარაკე ხოლმე. ასწი არა ვარო, ვაფშე რა ხდებაო რა, არ ვიციო, სანეო რა დიჟენიები აქვს რა. და ბერხო ვილაპარაკე სანამ ამერიკაში და არ ვიციო, სანამ ახლა წადი გაგიწყო. დაგები ძაი და BMW-იც არის რა. ეს ახმაჩი შემოდიოდა რა. ხო. ახლა დაიჭირეს უკვე პოზიციები ახმაჯის თავზე ავიდნენ ახლა იქ ორი BMW იქ მაღლა აიყვანეს იქ და აყენეს და აქაც ნუ რაც წამოყვანი იყავთ მოსაბრუნში აქაც ამაგრებენ და მაღლა წავიდნენ რა განს თავზე და იქ ხო ხო აი ხომ ნახავ მე ყველაფერს ბეძახა კიდე შევაკეთებ და აი ზავოდი გაფიქრე ხომ შევიდე სულ ხოლმე გამოვარდა შეშინებული სულ ეს არ გადმოხვიდე მანქანიდან ისე გადაიღე მე ეგრევე დაატრიალე მანქანა და გაიგე აი განგები გიდან გავედი არა ბიჭორი მე არ პანიკობ ო შენ ხო იცი მე პანიკორი არა ვარ და იმაში შიშები არა მაქვს არაფერი ხო აქვს ელი სანგრები მე გადმოვედი რა პრობლემა უნდა გო თბილისზე ხო არ წამოვედი მე მაგათი დედის მუტალი მოუთხარ მეტი რაღა უნდა გააკეთო ო ბატონო შემოიეთ დადგენა ბროლი ტექნიკა რა უნდა გააკეთო არა მე იქ თუ ახალ გოში ჩააბარებ რაღაცა გავიდე შემოვაგარგე ეგ ამირას უცხარი შენ ტარასოვი მანდ არის ახლა? საბე დამალაპარაკე ტარასოვი. Да. Какой президент? Медведев пришел? Так. Угу. Мы же договорились, что будут какие-то передвижения, вы должны были мне сообщить об этом. Я... Так. Кто подъезжает? Сыничный.
So there is a meeting between the Georgians and the Russians right ahead of. What the car is. Yeah, because it is quite tense. So. Как будешь целую ночь, как я буду там спать? Сын рядом, муж, все боимся. Куда нам пойти? Они там остались, когда Куда танки рядом? пойти? Тяжело, конечно. Конечно, тяжело. Сама я осетинка, муж грузин, мама грузинка была, папа осетин, а бабушка русская. Куда я пойду? У меня все смешано. Ой, а мы так всегда мирно жили. Никогда не было различия, ты осетинка и грузинка. У нас этого никогда не было. Это началось во время съедок конца худей. И после этого все перемешалось. Да. Уже нервов не хватает. Куда пойти, сама не знаю. У нас же нет военных здесь, мы просто наблюдатели. Я знаю, я же по телевизору смотрю, я и всю Европу смотрю по телевизору. Знаю. Мы, конечно, надеемся, что вот наше присутствие как-то успокаивает все-таки. Ну вот видишь, только почти целыми 10-го приехали. Сегодня уже почти конец месяца, и все-таки они не хотят успокоиться, они дают людям спокойно жить. Да. რა ხდებოდა ევროპელებთან გადაგ და ამ ბუფერულ ზონებს და იმაზე რა ილაპარაკეს კუშნერმა და იმას ხო მაგრამ რო იცახოდა რომ საზღვარი სამხრეთ ანტყე ლოსეტიჯისუდე ლაჟორჟი რას ნიშნავს სამხრეთ ეს უნდა მოაგდებიოთ ეს სიტყვები რომ ესე არასოდეს არ უნდა იხმარონ ტერმინი Georgia proper, ეს უნდა გამორიცხოთ და frontiers between Georgia and South Ossetia, Georgia and Abkhazia is bullshit. ხო? ხო. ეთნიკურ წმენდაზე რას ლაპარაკობ? ხო, მაგრამ ეხა ეგენი ევროპელების სიამოვნებით არ გამოიყენებენ ტერმინს ეთნიკურ წმენდა, იმიტომ რომ მაშინ ეს აკისრებს მორალურ პასუხისგებლობას, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ უნდა დავაფიქსიროთ ეთნიკური წმენდა. იქნებ მოიფიქრეთ, რომ აი ხა მიმართოთ ევროკავშირს ახალ გულში ამ წუთში მიმდინარეობს ეთნიკური წმენდა, ვითხოვთ მისის ჩამოყვანას დაუყოვნებლივ, ხო? ხო. ხო. არა ეს არის გეგმაზომიერი პოლიტიკა რომ ხალხი გაყარონ თავის სახლებიდან რეალობაა ხო